დიდი მადლობა ჩვენს შეკითხვებს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გოგი თოფაძე პასუხობდა და ბოლოს კომედიური ფილმი ერთხელ ბერლინში ქართულ კინოთეატრებში ფილმის მსოფლიო პრემიერა 5 თებერვალს გაიმართა ქართულ მაყურებელს კი კომედიის ნახვა ქართულ ენაზე უკვე ხვალიდან შეეძლება ვინ არიან სურათის მთავარი გმირები და რა სიუჟეტი ვითარდება ფილმში ნახეთ რეპორტაჟი 2015 წლის ყველაზე სასაცილო კომედია ფილმში ერთხელ ბერლინში საქართველოს კინოთეატრების ეკრანებს ხვალიდან დაიწყობს. მე საუკუნის შეთანხმებას მივაღწია და შენ კიდე 5% მიტეხა? არ მოხწონს დაახვიე. მცირე ბიზნესის შრომის მოყვარე მფლობელი და მისი ორი თანამშრომელი ევროპაში მიემგზავრება. მათ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი გარიგება უნდა დადონ, მაგრამ ერთი შეხედვის ჩვეულებრივი მიმლინება დაუჯერებელ თავგადასავლად იქცევა. კენ სკოტის ფილმში მთავარ როლებს ვინს ვონი, დეივ ფრანკო და ტომ უილკინსონი ასრულებენ. A lot of people might question. ჩემი გმირი პირველად მოგზაურობს ამერიკის შეერთებული შტატების გარეთ. ეს პიროვნება არის ინტელიგენტი, კეთილი და პატიოსანი გმირი. იგი სავსეა ენთუზიაზმით. The story is basically ამბავი დაფუძნებულია სამი ამერიკელი ბიზნესმენის ისტორიაზე. ჩემი გმირის სახელია ტომასი. ის სწორედ ერთ-ერთი ამერიკელი ბიზნესმენია. ფიქრობ, ამ ფილმში სახალისო სიტუაციები ბევრია. ფილმი ჩემი გმირის ცხოვრებაზე და ოჯახზეა, რომელზეც უზრუნავ გამუდმებით. ჩემი გმირი სამოგზაუროდ მიდის და გარკვეული გამოწვევების მიღება უწევს. ფილმი საინტერესოა იმითაც, რომ ყველა გმირს თავისი უნიკალურობა აქვს. ევროტურის შემქმნელების კიდევ ერთი და ყველაზე სასაცილო კომედიის მსოფლიო პრემიერა 5 თებერვალს გაიმართა. ქართულ მაყურებელს მისი ნახვა ქართულ ენაზე შეეძლება. ერთხელ ბერლინში წლის ერთ-ერთი ყველაზე სასაცილო კომედია ევროტურის შემქმნელებისგან, კიდევ უფრო სასაცილოა ქართულ ენაზე ადაპტირებული სცენარი. ფილმი ხვალიდან გამოდის საქართველოს კინოთეატრებში და მისი ნახვა ყველას შეეძლება ქართულ ენაზე. Telling me we're bankrupt. საუკეთესო ბიზნეს მივლინების ნახვა კინომოყვარულებს რუსთაველის, ამირანისა და ბათუმის აპოლოს კინოთეატრებში ერთი თვის განმავლობაში შეეძლო.